ცოტა ყავა და ბევრი ჯორი. მოკლედ ურეკავთ ისე ფატუნა ბუში ჰეთს. დაურეკოთ ნამდვილად. ვარკვევთ ამ ყველაფერს და ალბათ არ აიღებს ისევ ის მამაკაცი და არა ვარ ხათუნაცი რამე მეტყობა ახლა მე. ალბათ არ იყვის ამას. რატო გაჩვენდი ესე ჩუმა? არა ისე უბრალოდ. აი, ეს ზარი მე ვიცი რომ ფატუნა ბუში ჰეთის არის. Tell me quando ფატუნა გამარჯობა, ეს არის გადაცემა ცოტა ყავა და ბევრი ჭორი, ნუკინო კოშკელიშვილი და გიორგი ნაზღაიძე გაწუხეთ რადიო აფხაზეთის ხმიდან გირეკავთ. გამარჯობა, ნუკი გიორგი როგორ ხართ? კარგად თავად როგორ? გილოცავთ? კითხვის დიდი მადლობა. აჰა, ესე იგი გილოცავთ, მთელი რადიო აფხაზეთის ხმა გილოცავთ. დიდი მადლობა, რადიო აფხაზეთ, ჩემგან ძალიან დიდი მოკითხვა და ძალიან ბევრი წარმატება მინდა ვუსწრებო. უღმესი მადლობა ფატუნა და პატარა შეგეძინა, გოგო თუ ბიჭი? პატარა ანდრიანა, გოგო. აჰა, პირველი, მეორე, მესამე, მე რამდენი? ჩუმჩუმად მე 3 შვილის დედა გავხდი. ჩვენ კიდე აქ ვიძახდით რომ მეორე შვილის დედა. არა, პირველი მყავს 16 წლის ალექსანდრე სანდრო, მერე კელი, რომელიც არის 6 წლის და ახლა პატარა გოგო მყავს. ესე იგი შენ ხარ უკვე მრავალშვილიანი დედა და მალე აიღებ ესე იგი დახმარებას. ისა მარშრუტკა მინდა ძალიან რომ მარშრუტკა მომწე სახელმწიფომ და აი მაგაზე ორიენტირებული რა ვიცი. მაგას მე მგონი კიდე ორი ბავშვი სჭირდება. არა, რა თქმა უნდა ხუმრობ, მაგრამ ეს საჩუქარი. ფატუნა ძალიან მაგარია, რაღაცნაირად გამოგვეპარა ეს ამბავი. არც გეტყობოდა არაფერი, არც შეგეტყო და საბოლოო ჯამში ესეთი ბედნიერი დედა გახდი. გილოცავთ ფატუნა, გაგვიხარდა რომ ეს და რა ვიცი, ყოველივე საუკეთესოს გისურვებ და შენ ბავშვ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. უღმესი მადლობა გიორგი, ნუკი აგრეთვე გისურვებ წარმატება, ძალიან გამახარეთ, ეს იყო ძალიან დიდი სიურპრიზი თქვენგან და ძალიან გამიხარდა. უღმესი მადლობა ფატუნა რომ ჩაგვერხე და გემშვიდობებით. დროები და კიდევ ერთხელ გილოცავ. ნახვამდის. მადლობა, წარმატებული ეთერი. მადლობა ძალიან დიდი. ცოტა ყავა და ბევრი ჯორი.